ვნახოთ აბა რას გეტყოდა პირდაპირ აი ახლა. აუ, არაფრის თქმა არ სურს, პირდაპირ გეტყვით, არაფრის თქმა ამ ადამიანს არ სურს, იმიტომ რომ ყველაფერი ითქვა, შეიძლება გალანძღულიც კი არის, ნუ ერთი სიტყვით არაფერი ამას ჯერ არ სურს, ეს იყო მთავარი მინიშნება, მაგრამ მაინც შევაწუხოთ და ვიკითხოთ, რას გეტყოდა ახლა. ხო გეუბნები, არაფერს სასიყვარულოს, არაფერს მონატრებაზე, არაფერს გრძნობაზე და ემოციურზე საერთოდ არ უნდა ამ ადამიანს ამ მომენტში არანაირი საუბარი. და მოდი ვთქვათ, ამაში ეჭვიც კი არ ეპარება. რო ვთქვა, რომ მტკივნეულ ენერგიებშია, რო ვთქვა, რომ ახ აწუხებს ეს ყველაფერი, ნამდვილად არ არის ესე. რაღაცა განეიტრალებულია ეს ყველაფერი, გოგონებო, თქვენ შეიძლება ეს მოხვდეთ ძალიან უსიამოვნოდ, მაგრამ ყოველი უსიამოვნება, ყოველი კრიზისი თქვენი გზა არის ნამდვილად პროგრესისკენ. ამიტომ თქვენ ნუ იტყვით იმას, რომ აი სულ ნეგატივი ამოდის. ჯერც ერთს თუ ნეგატივში ხარ, თავისთავად შენ ხარ ნეგატივში და ამ ცხოვრებას გადიხარ, ხო და უბრალოდ გიდასტურებს, რა თქმა უნდა, შენზე თუ არის ეს ვიდეო, ხო? ამიტომ, როდესაც ამოდის, რომ მამაკაცი დღეს არც განის ძალიან ნეიტრალურად არის და ამაზე არც არაფრის ახსნა უნდა და საერთოდ არ უნდა თქვენთან საუბარი, პირიქით მადლობელი უნდა იყო, რომ ვისაც არ უნდა ყველა კარგად იყოს. ამიტომ თქვენ ნურაზრეს ნუ მიიღებთ უარყოფითად ნურაფერს. პირიქით, უარყოფითი უფრო კარგია შენი პროგრესისკენ და საერთოდ კარგი გადაწყვეტილებისკენ. ანუ რა გამოდის ახლა აქედან გამომდინარე, ამას დღეს არაფრის თქმა არ სურს. დღეს არ სურს არაფრის თქმა თქვენზე და განეიტრალებულ ენერგიებშია. ანუ შენი ეს ურთიერთობა, ასე რა გამოდის? ანუ როგორია შენთვის დღეს მაშინ ეს ურთიერთობა მაინც დამიკონკრეტე. ნახე, არც სასიყვარულოდ უნდა რამე გითხრას და არც ის, რომ დაუშვათ მე არ ვირჩევ ამ ჩემს თავს ამ ურთიერთობაში როგორც სტაბილური მამაკაცი, მე არ ვიღებ არანაირ პასუხისმგებლობას, შესაბამისად იმედი ჩემგან ნუ გექნება. აუ, აქ ერთმანეთის მიმართ გაუფასურება მოხდა და გაუფასურება, ანუ შენც არ აფასებ ამ ადამიანს შესაბამისად და შეიძლება ორივე ცალ-ცალკე ძალიან ძალიან კარგი ხართ, მაგრამ ერთმანეთში, მოდი ვთქვათ, ჩაიჭერით. ამიტომ არ ვიცი რატო ეს, ნუ დამთავრებულია ბევრს შეიძლება რაღაც მოხდა ისეთი, რომ ყველაფერს წერტილი დაესვა, მაგრამ ახლა მოხდა ისეთი რაღაცა, რომ ერთმანეთისთვის მნიშვნელოვანი არა ხართ ამ ეტაპზე. ნუ, ყოველ შემთხვევისთვის მისი ენერგიები ასეთია გოგონებო. ეს იმას არ ნიშნავს, რომ რამე არ შეიცვლება. დღეს ისეთ ენერგიებში დავიჭირეთ, რომ ასეა ეს ყველაფერი. რჩება თქვენთვის. ბევრი დარდი და სიღრმე არ ღირს. არ ღირს ამაზე არც დარდი, არც სიღრმე, პირიქით მომავლისკენ გაიხედე. ანუ არ არის ეს, რომ მოუხედო ამ ურთიერთობას, ჩაეძიო ამ ადამიანს სულში. გაიხედე წინ, რა შემოთავაზებები გაქვს და საერთოდ არ ღირს ამაზე არც აღელვება, არც ეჭვიანობა და არაფერი არ ღირს საერთოდ. შეცვალე შენი მიმართულება და ამ ურთიერთობაში თუ ერთ ადგილს ტკეპნიდი, ჯობია რომ უკვე დაიძრა მომავლისკენ და მომავალი. ნუ აწყო თუ არა აწყალობს მომავალი შენია. აი ესეთი ამბები ხდება გოგონებო აქ. მე ყველას გელოდებით კომენტარებში და დროებით.